Хоце, შეგები. ძალიან სპეციალურად. თავდასხმები ოპოზიციის წარმომადგენლებზე ოზურგეთში ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს, რომლებიც მოსახლეობას ქვეყნის ევროინტეგრაციის მნიშვნელობასა და 3 ივლისის აქციაზე ესაუბრებოდნენ, ქართული ოცნების მხარდამჭერები ფიზიკურად დაუპირისპირდნენ. ვიდეო მასალას სოციალურ ქსელში ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ლევან ხაბეიშვილი აფცელებს. როგორც ცნობილი ხდება, თავდამსხმელი პირები საკრებულოს წევრები, ფრაქციის ხელმძღვანელები, საჯარო მოხელეები და მათი ოჯახის წევრები არიან. მათ შორის გურიის გუბერნატორის მამა, საკრებულოს წევრი ნუგზარ ურუშაძე და ასევე საკრებულოს წევრი მარიკა ჩხიკვიშვილი. ძალიან სპეციალურად მიზან მიმართული დახვედრა დეპუტატების ტიტუშკების ყველა ამაცი. Cinasar, ხოჩავთე, ლაივი ჩავთე Cinasar. Cinasar, ცხადი იყო, რასაც აკეთებ. Ეს პოსტივის კორესპონდენტი, სამარცხვითო გალი რა. Ბავოთარი, ბავოთ. Ზე არიან ბადრი, პროვოკაციაზე. პროვოკაციაზე არიან, პროვოკაციაზე. Წამო ბადრი, დავალე. აი ხედავთ მეგობრებო, როგორ აი შეხვედრებს ვაგზელებ. პროვოკაციების მოწყობა სცადეს ყვარელშიც. მართველი პარტიის წარმომადგენლები ლელოს წევრებს დაუპირისპირდნენ და შეხვედრის ჩაშლა სცადეს. შეგახსენებთ, რომ 3 ივლისის მასშტაბურ აქციამდე ოპოზიციის წარმომადგენლები რეგიონებში მოსახლეობას ხვდებიან და ევროინტეგრაციის მნიშვნელობაზე ესაუბრებიან. Polițiștii sănătoșmeli, ha, damata ertat iqavit, qotso. Damata ertat iqavit. Polițiștii sănătoșmeli, ai să adamiani, amata organizeb da, tu. Șenat, țulilis, me. Șeghedi, șeghedi. Es polițiștii sănătoșmeli qopila. Ugațevat, tkuin saxile gvari, sheileba? Megobaro. Modishis moqti, tkuin saxile gvari, sheileba? Gaverqvel. Ara, ara, ak iqavit, ak iqavit. Ekhala moved. Ai es batoni polițieli minda nakhot, ak iqo teli turme uprosian, vigatsa ar vici, zanebebs gatsas vinari, teli dgis ganmalobashi ak ari. Provocațiaze arian. Partia Leluze განხორციელებულ თავდასხმას პარტიის ცენტრალურ ოფისში საგანგებო ბრიფინგით გამოეხმაურნენ. განცხადება ინციდენტში მონაწილე ბადრი ჯაფარიძემ და ლევან სამუშიამ გააკეთეს. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები მომხდარზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ და ამბობენ, რომ ქართულმა უცნებამ პროვოკაციები შეგნებულად მოაწყო. ჩვენ დაგხვდა ქართული უცნების მიერ ორგანიზებული აგრესიულად განწყობილი ჯგუფი, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ხელი შეეშალა ამ შეხვედრისთვის. ყველანი არიან იდენტიფიცირებული, ესენი არიან საჯარო სამსახურის თანამშრომლები და ქართული ოცნების შტაბის აქტიური წევრები. სამწუხაროდ ასევე ამ ჯგუფში იმყოფებოდა პოლიციის უფროსი ყვარლის, მისი მოადგილე და ის, რაც ახლა ამ ადამიანებმა ჩაიდინეს, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, იმიტომ რომ ხელი შეუშალეს ჩვენს პოლიტიკურ საქმიანობას. ეს ყველაფერი აღწერილია, აღნუსხულია, დოკუმენტირებულია და ეს მიუთითებს იმაზე, რომ ეროვნული თანხმობის იდეის სანაცვლოდ ქართული უცნობა გვთავაზობს დაპირისპირებას, აგრესიას, თავდასხმას. აქ სახეზეა, როგორც მითხრეს, ეს ბატონი ბრძანდება პოლიციის უფროსი, ასევე მითხრეს, რომ იქ იყო სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული პოლიციის უფროსის მოადგილე, ასევე ჩემს Facebook გვერდზე მინდა მიმართოს საგამოძიებო ორგანოებს. დევს მასალა, სადაც მე პირადად ვთხოვ და ხეებს სამოფარებულ სამარცხმინო ქმედება, ხეებს სამოფარებული პოლიციელებს ვთხოვ, რომ გამოვიდნენ და თავისი უფლებამოსილება შეასრულონ. ეს არის პირდაპირ უფლებამოსილების გაზრა ხარშესრულება, ვინაიდან ისინი იქ იმყოფებოდნენ და იმალებოდნენ და იქმნებოდა შტაბეშტილება, რომ აი ეს ადამიანები მართავდნენ ამ პროცესს. მე მინდა თქვენ იცნობდეთ ასევე აი ამ ადამიანებს, აქ ვინ მელიორაციის სამსახურის წარმომადგენელი ბერდია გეზაშვილი, გეზალიშვილი, შემდგომ მალხაზ ბეროშვილი, როგორც მითხოვს იგივე ეგრე წოდებული ფაქიზი თუ ფაქიზო, საჯარო სამსახურში დასაქმებული, როგორც მითხრეს მევლუდ დათიაშვილი, რაც უცბად მოხდა იდენტიფიცირება და მიმართავ საგამოძიებო სამსახურს. ჩვენ კი არ უნდა ვაკეთებდეთ თქვენ საქმეს, დაუყოვნებლივ დაიწყეთ გამოძიება და დაუსვით ამ ყველაფერს წერტილი.
Cartulii oțnebidan țasului deputatebi dres mediastan arčindebian, Sozar Subarma, Mihail Qavelashvilma da Dimitri Khundadzem dres mkholod ertobliwi ganzxadeba gaavtseles, romelshit sakutari mosazrebebi oponentebze da kveqnis evropul momavalze daafiksires. Ganzxadebashi deputatta trio saubrobs țasulis mizezebzets. Ganzxadeba sakmaod vrtselia da anti-evropul ganzqobebs sheitsavs. Cartulii oțnebis ukve qopili deputatebi akritikeben qvela im evropel kolegas, romlebits kveqnis deoligarkizatsiaze saubroben da Bidzina Ivanishvilis არაფორმალურ მართვას უწოდებენ. Წერილის დიდი ნაწილი ეთმობა ოპონენტების, მათ შორის ნაციონალური მოძრაობისა და დამოუკიდებელი მედიის კრიტიკას. თვლიან, რომ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის თემა იყო სათაგური, რომელშიც ხელისუფლებას თავის სწორედ ნაციონალურმა მოძრაობამ შეაყოფინა და რეალურად ის არაფრის მომცემია. Sozar Subari, Dimitri Khundadze და Mikhail Qavelashvili ნაციონალურ მოძრაობას კვლავ რევოლუციის მოწყობის მცდელობაში ადანაშაულებენ და შესაძლო სცენარის შესახებ საუბრობენ. Რაც შეეხება ევროკავშირის კანდიდატის status. Cartulii oțnebis qopili deputatebi tvlian, rom kveqana status mkholod im shemtkhovashi miigebs tu is omshi chaertveba. Deputatta trio sazogadoebas pirdeba, rom tandatanobit miatsdian informatsias im movlenebis shesakheb, romlebits kartuli politikis kulisebshi vitardeba. Arian didi ძალები, რომლებსაც საქართველოში სურთ რევოლუცია, ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლების შეცვლა და მისი ჩანაცვლება ადამიანებით, რომლებიც უშუალოდ არიან პასუხისგებელი 2004-2012 წლებში ჩადენილ უამრავ დანაშაულზე. Ამისათვის შედგა ნაციონალური მოძრაობისა და მისი მედია და NGO სატელიტების შეკრება ბაკურიანში, სადაც ამერიკიდან საგანგებოდ ჩამოიყვანეს რევოლუციების ცნობილი სპეციალისტი პიტერ აკერმანი. Ამისათვის შემოიტანეს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის თემაც. Ucrainistus Eurocavșiris Eurobis candidatoba dresruliad ara relevanturia. Rusuli samhedro agresiis gamo, kveqana tsetsqlis alshia gakhveuli, kveqana nadgurdeba. Qoveldghiurad aseulobit adamiani iqupeba da aset dros kandidatis statusi am kveqnistvis bunebrivia, mtsire nugeshadats ki ar gamodgeba. Igive ekheba Moldovas, romelits ushualod esazqveba konfliktis zonas. Aseulobit 1000 ukrainel tolvis ipharebs da umdzimes ekonomikur problemebs ganitsdis. Ertaderti ristvisats kandidatis tema დაშჭირდათ საქართველოს ხელისუფლებისთვის პოლიტიკური ფონის დამძიმება და რევოლუციური მუხტის ხელოვნურად შექმნა იყო. Კანდიდატის თემა იყო ერთგვარი სათაგური, რომელშიც საქართველოს ხელისუფლებას თავი შეაყოფინეს. Ამ საქმეში თავდაპირველად სალომე ზურაბიშვილი ჩართეს, რომელიც ბრიუსელიდან ამ თემით დასაჩუქრებული გამოუშვეს. Განაცხადის შეტანის შესახებ განცხადება პარლამენტში სწორედ ზურაბიშვილს უნდა გაეკეთებინა. Ამის გამო მან კონსტიტუციის დარღვევით პარლამენტის ხდომის დაანონსებაც კი იკადრა. Თუმცა გუნდმა სწორად იმოქმედა და ეს სცენარი ჩაშალა. Ამის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა და მისი სატელიტები ამუშავეს და განაცხადის შესახებ კამპანია მათ ააწევინეს. Რის შემდეგაც ხელისუფლებამ განაცხადის შეტანის გადაწყვეტილება აბსოლუტურად რაციონალურად მიიღო. ფაქტია, რომ საქართველო მხოლოდ საომრად ჭირდებათ და ქართულ ხალხს საზარბაზნე ხორცად განიხილავენ. Კარგად ესმით, რომ არც ირაკლი ღარიბაშვილი გაიმედებს ქვეყანას და ხალხს საბედისწერო ომისთვის და არც ბიძინა ივანიშვილი მოსთხოვს მას ამის გაკეთებას. Სწორედ ამიტომ ხელისუფლებაში ჭირდებათ ადამიანები, რომ ლებიც ქვეყანას განადგურებისთვის უპრობლემოდ გაიმედებენ. Სწორედ ასეთები არიან ნაციონალური მოძრაობისა და მასთან დაკავშირებული NGO-ების ლიდერები თუ სატელევიზიო სახეები. Როდესაც 300 ევროპარლამენტარი აბსურდულ რეზოლუციას აწერს ხელს, საერთო სურათი და მიზანი დღესავით ნათელია. საქართველოს კანდიდატის სტატუს არც 6 თვის თავზე არავინ მიანიჭებს. Თუ მანამდე ომში არ ჩაერთვან, რუსეთს სანქციები არ დაუწესა, რაც ასევე ომისკენ მიმავალი პირდაპირი გზა. Ჩვენი მთავარი მიზანი სცენარის პრევენცია, რომელმაც საქართველო არეულობამდე, ომამდე და რუსულ სამხედრო ოკუპაციამდე უნდა მიიყვანოს. გვესმის, რომ ჩვენი მხრიდან გარკვეულ თემებზე საჯაროდ საუბარი მართულ გუნდს უხერხულობას შეუქმნის. Სწორედ ამიტომ გვიწევს პარტიის, ფრაქციისა და საპარლამენტო თანამდებობების დატოვება და დამოუკიდებლად მოქმედება. Ratom gamoeqo deputatebis trio otsnebas martveli partiis oponentebi pikroben, rom sakme Bidzina Ivanishvilis morik tamashtan gvaqs. Mati tkmit oligarkhi tsdilobs parlamentshi akhali prta shekmnas, romelits tavis ganzxadebebshi upro radikaluri ikneba. Opozitsia rigidi deputatebisgan, romlemats gushin kartuli otsneba datoves, antidasavlur ganzxadebebs elodeba, radgan rogorc Sozar Subari, Dimitri Khundadze da Mikhail Qavelashvili amboben, itqvian imas, rasats partiis sakhelit ver ambobden. Opozitsiashi pikroben, rom deputatebis trios gamo opa, იმიტირებულიც რომ იყოს, ეს უკვე ნიშნავს, რომ ქართული ოცნება ძალაუფლებას კარგავს და მართველი პარტიის მხრიდან ესნაბიჩი სისუსტის დემონსტრირება. Არავის არ ჯერა, რომ მაგალითად ბატონ ხუნდაძე, რომელმაც გამოაცხადა, რომ საერთოდ ევროკავშირით უნდა გამოიტანოს ქვეყანამ განაცხადი,
რამე საკეთებს ივანიშვილთან შეთანხმების გარეშე. Და ივანიშვილს თუ სურს, რომ დააჩქაროს ისედაც ძალიან ძიმე ვიტყოდი დამოკიდებულება, რომელიც დღეს არსებობს მის მიმართ დასავლეთში, რა თქმა უნდა შეუძლია, რომ გააძლიეროს კიდევ უფრო მეტად ანტიდასავლური პროპაგანდა მის დაქვემდებარებაში მყოფი ადამიანების მხრიდან. ქართული ოცნება ძალიან კარგად ხედავს, რომ მათი ოლიგარქული რეჟიმის დასასრული მოახლოვდა და შესაბამისად მათ რაღაცა არასტანდარტული ნაბიჯები უნდა გადადგან. Მოუწოდებ სხვა პარლამენტის წევრებსაც, ვინც ქართულ ოცნებას წარმოადგენს ჯერ კიდევ პარლამენტში, დატოვეთ ქართული ოცნება, მანამ სანამ ის ანტიდასავლური წყალი არ გადმოგესმებათ თქვენს პერსონალურად. ეს ყველაფერი არის ივანიშვილის მოურევი. აი ამ თავისი გაუგებარი დეტალებით, ბოდვებით, ურთიერთ გამომრიცხავით. ამიტომ ჩვენ უნდა მივაქციოთ დიდი ყურადღება აი ამ დეტალებს, ამ ჭაობის. ეს მოურევი მთლიანად ივანიშვილის მეთოდით უნდა ჩამოიცილოთ გზიდან ამ ქვეყნის მომავლის თავისუფლების და უსაფრთხოების და არ უნდა მოტყუდეს არავინ, რომ სერიოზულად განიხილოს ხოლმე ასეთი პოლიტიკური არარეობების რაღაც მაიმუნობა. ქართული ოცნების აი ეს ოპერაცია სამი ადამიანის პარტიიდან წამოსვლა არის რაღაცნაირად უნიკალური პარტიიდან ხალხის წამოსვლებს შორის აქამდე რაც კაცობრიობას გაუკეთებია, იმიტომ რომ ეს პირველი შემთხვევა, როდესაც ამბობენ მართალია წავიდა ეს ხალხი, მაგრამ თუ დაგჭირდა ბეტონს დაძლების დროს საჩვენოდ გამოვიყენებს. ამ ესეთი თამამი ნაბიჯის შემდეგ ველოდები, რომ ერთ დღეს მთელი ქართული ოცნება დაიშლება და ყველა სალაპარაკოთ 1-2 დღით მაინც გათავისუფლდება და მერე ისევ შეიკრებია. რაც შეეხება მართლ პარტიას, ხუნდაძის ყაველაშვილისა და სუბარის პარტიიდან წასვლის მიზეზად ისინი იმ ოფიციალურ განცხადებას იმეორებენ, რომელიც გუშინ უმრავლესობის ხდომის დასრულების შემდეგ მამუკამ დინარაძემ გააკეთა. ქართულ ოცნებაში დღესაც თქვეს, რომ გუნდში განსხვავებული შეხედულებები მხოლოდ საჯარო განცხადებებთან დაკავშირებით არსებობდა და არა რომელიმე კონკრეტულ საკითხზე. მართლ პარტიაში ამბობენ, რომ საფუძველს მოკლებულია მოსაზრება, რომ ეს ყველაფერი ქართული ოცნების მიერაა დაგეგმილი. რაიმე სახის უთანხმოებას არადასტურებენ მინისტრთა კაბინეტის წევრებიც. გარემოს დაცვის მინისტრის ოთარ შამუგიას თქმით, მისთვის გაუგებარია, რა ეგრეთ წოდებულ ტრიუკებზეა საუბარი. თვითონ დეპუტატებმა გააკეთეს განცხადებები არანაირ უთანხმოებაზე აქ საუბარი არ არის. მათ გამოთქვეს თავის მოსაზრებას ამაზე საუბრეს, თუ რა მიზნით მიიღეს ეს გადაწყვეტილება და ჩვენ ამ გადაწყვეტილებას პატივცემთ. რა ტრიუკებზეა საუბარი არ ვიცი, ნამდვილად ხა ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ. მე ვთქვი ის განწყობები და ის გეგმები და ვისაუბრე იმ გეგმებზე, რაც ჩვენს მთავრობას აქ ევროკავშირთან მიმართებას. სოზარ სუბარი ნამდვილად ვერ წარმომიდგენია ანტიდასავლური განწყობის მატარებელ პიროვნებად და შესაბამისად ეს განსხვავებული ასე ვთქვათ შეხედულებები რიტორიკის ფორმა თან დაკავშირებით არ მგონია რომ აიხსნებოდეს ასეთი კონტრასტით რომ თითქოს ვინმე აპირებს ანტიდასავლური ასე ვთქვათ კამპანიის გაჩაღებას ქვეყანაში. თითქოს და ქართული ოცნების პოზიციის გამხმოვანებლები იქნებიან, ოღონდ რასაც ამას ქართული ოცნება თვითონ ვერ ითხვის, ეს რასაკვირველია რომ არასწორია, არასდროს პრობლემა არ ქონია ქართულ ოცნებას, ეთქვა ის რასაც ფიქრობს და რა პოზიციას აქვს. ძალიან ბევრი კამათი ქონდა რომ ამის აუცილებლობა სიმართლე გითხრა, მე ვერ მიხვდი, მე ვერ გავიგე, იმიტომ რომ მე რასაც ვამბობ, მათ შორის როდესაც კრიტიკული ვარ, არ მერიდება მიხვდეთ იმისა, რომ ვარ მართველი პარტიის წევრი, გუნდის წევრი, თუმცა პატივი უნდა ვცეთ მათ გადაწყვეტილებას. სოზარ სუბარმა, მიხეილ ყაველაშვილმა და დიმიტრი ხუნდაძემ ფრაქცია ქართული ოცნება, პარტია და საპარლამენტო თანამდებობები გუშინ დატოვეს, თუმცა პარლამენტში დეპუტატის მანდატებს ინარჩუნებენ. ამის შესახებ ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარემ მამუკამ დინარაძემ უმრავლესობის ხდომის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. ქართული ოცნების უკვე ყოფილი წევრები ამბობენ, რომ თანაგუნდელებთან ღირებულებითი კონფლიქტი არ აქვთ, თუმცა უმრავლესობისგან განსხვავებით მათ მიაჩნიათ, რომ ქვეყნის შიგნით მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებზე, ასევე ევროკავშირში ინტეგრაციასთან და კავშირებულ პროცესებსა და ქვეყნის უსაფრთხოებისა და მშვიდობის რისკებთან დაკავშირებით საზოგადოებას მეტი ინფორმაცია უნდა მიაწოდონ. სამოქალაქო მოძრაობის მიერ ხელისუფლებისთვის მიცემული ვადა იწურება იმ შემთხვევაში, თუ ირაკლი ღარიბაშვილი პრემიერის თანამდებობას არ დატოვებს და ეროვნული თანხმობის მთავრობის ჩამოყალიბებისთვის ნაბიჯები არ გადაიდგმება, სამ ივლისს დედაქალაქში მასშტაბური აქცია ჩატარდება. სამოქალაქო და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების, ოპოზიციისა და საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფების მოთხოვნის ფონზე მართველი პარტია პირდაპირ ამბობს, რომ მოთხოვნები ვერ და არ შესრულდება, რადგან აქციების მიზანი ხელისუფლების დამხობა. ამის უკან კი ქართული ოცნება
ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში დაბრუნების სურვილს ხედავს. ოპოზიციის ნაწილი კი თვლის, რომ სამოქალაქო საზოგადოების მოთხოვნის შესრულება ქვეყანას ევროკავშირთან დაახლოებს. განსხვავებულია პარტია მოქალაქეების შეფასება. ალეკო ელისაშვილი თვლის, რომ აქტივისტების მოთხოვნები გაუგებარია. გასაგებია, რომ ივანიშვილის თანაშემწე ღარიბაშვილის და ივანიშვილის კაბინეტის პირობებში ვერანაირი დეოლიგარქიზაცია ვერ მოხდება. Verz depolarizație, ce am nahet, განცხადებები ევროკავშირიდან, რომლებმაც პირდაპირ თქვეს, რომ ღარიბაშვილი ამწვავებს ქვეყანაში პოლარიზაციას, ამიტომ აი ეს ეროვნული თანხმობის დროებითი თავრობა, რომელიც ერთისმხრივ განახორციელებს იმ რეკომენდაციებს, რაც ჩვენ მოგვცა ევროკავშირმა, რომ კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიიღო და მეორესრივ მიიღოს ზღვას ქვეყანას შემდეგ არჩევნებამდე, სამართლიან და თავისუფალ არჩევნებამდე. Ფიქრობ, რომ დღეს არის ყველაზე სწორი გამოსავალი ჩვენი ქვეყნისთვის. Სამოქალაქო საზოგადოება შეთანხმდა ერთ რამეზე. Ჩვენ ყველამ დავინახეთ, რომ ხელისუფლებამ ხელიდან გაუშვა ისტორიული შანსი და მათ უბრალოდ პოლიტიკური ნება არ აქვთ, რომ გადადგან ის ნაბიჯები, რომელიც მოაგვარებდა დაუშვათ იმ მოთხოვნებს, იმ წაყენებულ მოთხოვნებს, რომელიც ჩვენ წაგვიყენა ევროპულმა საბჭომ. Ამ შემთხვევაში ხა გამოსავალი არის ერთი, რომ ჩავაბაროთ იმ ადამიანებს ეს ყველაფერი, ვისაც შეუძლია როგორც პასუხისგებლობა აიღოს ამ 12 პუნქტის შესრულებაზე, ასევე მოამზადოს ეს ქვეყანა გარდამავალ ეტაპზე, რაც გულისხმობს ამ შემთხვევაში კანდიდატის სტატუსის მიღებას. Აბსოლუტურად გაუგებარი ფანტაზია ზოგიერთი ადამიანის, რომ შექმნა რაღაც მთავრობა. Თან ეს მიტინგზე შექმნა. Ერთი რომ ლეგიტიმაცია არ ექნება, მერე იმ მთავრობამ ის პუნქტები, რაზეც უნდა იმუშაოს, ისევ პარლამენტში უნდა მოიტანოს და აი იმის კანდიდატის შეთანხმება იქნება სახალხო დამცველის. Სასამართლოების საკითხი იქნება, დეოლიგარქიზაცია იქნება თუ ნებისმიერ სხვა საკითხი ისევ პარლამენტში უნდა მოვიდეს. Და ეს რაღაცა გაუგებარი ფანტაზიები რას ემსახურება, თუ არა რაღაცა ენერგია ამაოდ დაიცალოს და ისევ მხოლოდ ქართული ოცნება გაძლიერდეს და ქართულმა ოცნებამ თქვას, რომ მე 12 პუნქტზე ველაპარაკებოდი და ესენი რაღაცა გაუგებარ ფანტაზიებზე ლაპარაკობდნენ მიტინგზე შექმნილი მთავრობის. ეს მწყვეცმეგულს. Ეხლა სამივლის ყველაზე დიდი მობილიზება ექნებათ. Ცდილობა, რომ ისე და ისე ეს თავიანთი აქტივისტები ჩამოიყვანონ რეგიონებიდან, მოიყვანონ და მიშას ძახილით ეს რაღაცნაირად შეაპარონ იმ ახალგაზრდებს. Მე მგონია, რომ არ გამოვლოთ, იმიტომ რომ დღეს საქართველოს ჭირდება გაერთიანება, არეულობა, ქაოსი, დაძაბულობა, პიკეტირება, ხელების გადა ეს არის რუსეთის ინტერესებში. Კარგად შენიღბული იყო, მაგრამ მიუხედავად ამისა, ამ ყველაფერს უკვე მაპროვოცირებელი ამ შემთხვევაში ან ორგანიზებაში ჩართული იყო, რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობა. ფაქტია, რომ პირველივე დღიდან აი სიმრავლე ადამიანს თვითონვე განსაზღვრეს, ასე თვითონვე იციან თუ რაოდენ დიდი ტოქსიკური ფუნქცია ასრულებს ამ შემთხვევაში, მათი უშუალოდ გამოჩენა, ამიტომ მალავენ საკუთარ თავს, თუმცა ორგანიზებაში, რა თქმა უნდა, აქტიურად არიან ჩართული. Სამივლის თბილისში დაგეგმილ აქციას სტუდენტები ბათუმიდან უერთდებიან. Მათ დღეს ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ბრიფინგი გამართეს და თქვეს, რომ ახლა სიჩუმის დრო არ არის და რუსთაველზე სამივლის საქართველოს ბედი წყდება. შეკრებილები სტუდენტებსა და მოქალაქეებს მეტი აქტიურობისკენ მოუწოდებენ. Სამივლის დედაქალაქში დაგეგმილ აქციას უერთდებიან ლექტორ-მასწავლებლების ნაწილი და სამოქალაქო აქტივისტებიც. ჩვენი პოზიცია, ჩვენ არ შევეგუებით ჩვენი ქვეყნისთვის ამ ისტორიული შანსის დაკარგვას. Ჩვენ მიგვაჩნია, რომ დღეს ნებისმიერი ანტიევროპული გამოსვლა არის ანტიქართული და მიგვაჩნია, რომ დღეს ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება უნდა აკეთებდეს ყველაფერს იმისათვის, რომ ჩვენ ჩვენი ევროპული ოჯახში დაბრუნება შევძლოთ. 20 ივნისი იყო გენიალური დღე საქართველოს ისტორიაში, საეტოპო მნიშვნელობის დღე და მე ვფიქრობ, რომ ყოველი შემდეგი დღე კიდევ უფრო გაზრდის მუხც. Ჩვენი მოქალაქეები უფრო აქტიურად ჩაერთვებიან იმისათვის, რომ ჩვენი არჩევანი, ევროპული არჩევანი იყოს უალტერნატივო და უცვლელი. გადაგვიყვანეს სიმშილის რეჟიმში, ოღონდ ქრონიკული სიმშილის რეჟიმში. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ექიმების პროტესტი გრძელდება. ღირსეული ხალხასების მოთხოვნით მორიგი აქცია დღეს პრემიერ-მინისტრის ადმინისტრაციასთან გაიმართა. უკვე ორი თვეა სასწრაფოში დასაქმებულები ღირსეულ შრომის პირობებს და ხალხასების 100%-იან ზრდას უშედეგოდ ითხოვენ. ჯანდაცვის სამინისტროსთან მიმდინარე მოლაპარაკებების უშედეგოდ დასრულების შემდეგ სასწრაფო დახმარების თანამშრომლები დახმარებას ახლა უკვე პრემიერ-მინისტრისგან ელოდებიან. მათ დღეს პრემიერის სახელზე დაწერილი წერილი მთავრობის ადმინისტრაციაში ჩააბარეს. Როგორც აქციის მონაწილეები ამბობენ, წერილში დეტალურადაა აღწერილი მათ წინაშე არსებული გამოწვევები. Სოციალურად დაუცველ ფენად გაგხვადეს ფაქტიურად.
ჩვენი ანაზღაურებით ეს საზოგადოების ჯანმრთელობის ჯანდაცვას ვერ გააუმჯობესებს, პირიქით გააუარესებს და თუ ფიქრობენ საზოგადოებაზე და მისი ჯანდაცვის ხარისხის გაუმჯობესებაზე, მაშინ ჩვენ უნდა უგზრუნველყონ ისეთი ხელფასით, როგორსაც ვიმსახურებთ. სხვა გზა არ გვექნება. Ეს შიმშილი იქნება, გაჩერება იქნება, ამას ერთობლივად რაც იურიდიულ ფარგლებში ჩაჯდება, ყველა ბერკეთს გამოვიყენებთ, რომ ჩვენი შვილები არ გახდნენ ბოდიში სამ სიტყვაზე და ფინანსური მათხოვრები. Შეუძლო და უძლურნი. ელემენტარულს ვითხოვთ, ღირსეულ ანაზღაურებას იმ ადამიანებისთვის, ვინც მართლა შემართებით და გულწრფელად ვემსახურებით საქართველოს და გვიყვარს ჩვენი საქმე, ძალიან მინდა ვთხოვო პრემიერს, რომ მოგვიგვაროს ჩვენი პრობლემა, რომ არ ვიყოთ ქუჩაში გამოსასვლელები. უკვე ორი თვე არად სასტრაფოში დასაქმებულები გაფიცულები არიან. სასტრაფოს ექიმები პროტესტის შეწყვეტას იქამდე არაპირებენ, ვიდრე მათი მოთხოვნები სრულად არ დაკმაყოფილდება. აქციის მონაწილეები რადიკალური ზომების მიღებას არ გამორიცხავენ. შესაძლო უკანონო ფარული მოსმენა მიყურადების საქმეზე არასამთავრობო ორგანიზაციებმა, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ ევროპულ სასამართლოში პირველი საჩივარი წარადგინეს. საქმე ეხება 2021 წლის აგვისტოსა და სექტემბერში მედია საშუალებებით გავრცელებულ ინფორმაციას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ მასშტაბური სავარაუდოდ უკანონო ფარული მოსმენა მიყურადების შესახებ. საუბარია დაახლოებით 58,000-მდე ფაილზე, სადაც აღწერილია ჟურნალისტების, სასულიერო პირების, პოლიტიკოსების, სამოქალაქო აქტივისტების, დიპლომატებისა და სხვა პირთა კერძო კომუნიკაციისა და პირადი ცხოვრების შესახებ დეტალურად დამუშავებული ინფორმაცია. არასამთავრობო ორგანიზაციების თქმით, საქმის წარდგენის მიზანი საქართველოში ფარული მოსმენა მიყურადების კანონმდებლობის კონვენციურ სტანდარტთან შეუსაბამობის გასაჩივრება. იურისტები საუბრობენ არაეფექტიან გამო ძიებაზეც. ორი მიმართულებით არის დაყენებული საკითხი. ერთი, ქართული კანონმდებლობის კონვენციის სტანდარტებთან შესაბამისობა მოსმენებთან დაკავშირებით და მეორე, არაეფექტიანი გამოძიება, რომელსაც ჰქონდა ადგილი მთელი ამდენი ხნის განმავლობაში საჩივარში. ასევე არის მოთხოვნა დაყენებული, რომ სასამართლომ ეგრეთ წოდებული impact cases სტატუსი მიანიჭოს, ანუ ეს არის გადაწყვეტილებები, საქმეები, რომლებსაც აქვთ გავლენა სხვა ტიპის საქმეებზე. ჩვენ ხედავთ იმას, რომ საგამოძიებო ორგანოები უბრალოდ არაფერს არ აკეთებენ ამ საქმეების გამოსაძიებლად. არაფერს აკეთებენ და მეტიც აი ამ უმოქმედობით ხელს უწყობენ იმას, რომ კიდევ გაგრძელდეს აი ეს უკანონო ფარული მოსმენები, მიყურადებები, რომლებსაც ადგილი ჰქონდა იმ ადამიანებთან მიმართებით, რომლებიც ნახეთ და კიდევ რამდენი შეიძლება იყოს ეს კიდევ არ ვიცით. სასამართლო ზეპირმოსმენის ზეპირმოსმენსაც კი არ ნიშნავს იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვითხოვთ დაზარალებულ ცნობას და ის მინიმალური სტატუსი, რასაც დაზარალებულ ცნობა ქვია, რაც საქმის მასალების გაცნობის საშუალებას მოგვცემდა და შემდეგ უკვე გამოძიების ეფექტიანი შეფასებას, ასეთ შემთხვევაში ეს მიღწეული ვერ იქნა. ჩვენ ამ შემთხვევაში ვასაჩივრებთ მოსმენების უკანონობას და ჩვენ გვაქვს ჩვენი მიზანი არის ის, რომ ამ გადაწყვეტილებამ გავლენა იქონიოს ქართულ კანონმდებლობაზე და სხვა პირები არ აღმოჩნდნენ მსხვერპლები უკანონო მოსმენებისა. ხმაურიანმა ფაილებმა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან 13 სექტემბერს გაჟონა. ირკვევა, რომ ქვეყანაში უსმენენ ელჩებსაც. ფაილებში პირადი სახის ინფორმაციაა სინოდის წევრებზე და სასულიერო პირებზე. ჩანაწერის მიხედვით ასევე უსმენდნენ საჯარო პირებს და ჟურნალისტებსაც. ეგრეთ წოდებული კრებსები 2013-2021 წლებით თარიღდება. ჩანაწერის ავთენტურობას ადასტურებენ ის პოლიტიკოსები, ჟურნალისტები და აქტივისტები, რომელთა გვარებიც ფაილებში ფიგურირებს. A warm welcome to our close partners Finland, Sweden, Georgia and the მივიღეთ გადაწყვეტილება ბოსნია-ჰერცეგოვინის, საქართველოს და მოლდოვის სპეციალიზებული პოლიტიკური და პრაქტიკული მხარდაჭერის გასაძლიერებლად. ამის შესახებ საუბარია დეკლარაციაში, რომელიც ნატოს მადრიდის სამიტის მოკავშირე ქვეყნის ლიდერებმა დღეს მიიღეს. ჩვენ მუშაობთ მათთან მათი ერთიანობისა და მდგრადობის გასაძლიერებლად, შესაძლებლობების განვითარებისთვის და მათი პოლიტიკური დამოუკიდებლობის დასაცავად. ჩვენ ასევე გავაძლიერებთ ჩვენი სამხრეთის პარტნიორების შესაძლებლობების განვითარების მხარდაჭერას.
ხარეს, აღნიშნულია დეკლარაციაში. სამიტის მონაწილეებმა მიიღეს ნატოს 2022 წლის სტრატეგიული კონცეფციაც, რომელშიც აღნიშნულია, რომ ადასტურებენ 2010 წლის ბუქარესტის სამიტის და ყველა შემდგომ გადაწყვეტილებას საქართველოსა და უკრაინის მიმართ. კონცეფციის დიდი ნაწილი ეთმობა რუსეთის სამხედრო აგრესიას უკრაინაში. რუსეთი ყველაზე მნიშვნელოვანი და პირდაპირი საფრთხეა მოკავშირეების უსაფრთხოებისთვის. Trulii politicii და ქმედებების ფონზე რუსეთს პარტნიორად ვერ მივიჩნევთ. Moscovis ქცევა უკრაინაში ასახავს რუსეთის აგრესიული ქმედებების ნიმუშს მისი მეზობლების წინააღმდეგ. Натქომია კონცეფციაში. We will adopt a more comprehensive assistance package for Ukraine and sustain our unprecedented support for the countries. President Putin's summit in Ukraine has demonstrated Europe's resolve. The impact of crisis has demonstrated that the leaders of the Ukraine's leaders have been in Ukraine since Bucharest NATO's carry სწემთ ყველა სუვერენული სახელმწიფოს უფლებას თავად აირჩიონ თავიანთ იქცა სოფლიო უფრო საშიში გახდა სამყარო შეიცვალა და ჩვენც უნდა შევიცვალოთ ამას ემსახურება ჩვენი სტრატეგიაც ჩვენი ლიდერების მიერ შემუშავებულ კონცეფციაში ნათქვამია რომ რუსეთი ყველაზე დიდი და პირდაპირი საფრთხეა ალიანსისთვის უფრო სახიფათო და კონკრეტულ მსოფლიოში ჩვენ კიდევ უფრო ახლოს უნდა ვიმუშაოთ ისეთ ქვეყნებთან და ორგანიზაციებთან რომლებსაც ჩვენი მსგავსი შეხედულებები აქვთ ჩვენ სამიც ასევე შემოგვიერთდება ევროკავშირი, ფინეთი, შვედეთი და საქართველო. International rules-based order. Madridში ნატოს სამიტი გუშინ დაიწყო. ალიანსის წევრმა ქვეყნებმა მიიღეს გადაწყვეტილება შვედეთი და ფინეთი ალიანსის წევრებად ოფიციალურად მიიწვიონ. სამიტის ფარგლებში ალიანსის წევრი ქვეყნების ლიდერებს დღეს უკრაინის პრეზიდენტმა სიტყვით მიმართა. ვოლოდიმირ ზელენსკიმ თქვა, რომ ნატომ უკრაინისთვის უსაფრთხოების საერთო სივრცეში ადგილი უნდა იპოვოს. Nu tu Ucrainas ar gada uxtia sakmarisi imisatvis rom NATO-shi gatsavrianebuliqo. Cher kidev ara damakmaqopilebelia chveni tsvlili rogorts Evropis ise mteli tsivilizatsiis datsvistvis. Shemdeg kidev ra aris saciro. Chven gvchirdeba usaptkhoebis garantiebi da tken Ukrainistvis usaptkhoebis saerto sirtseshi adgili unda ipovot. Natsrisperi zonis moshoreba da usaptkhoebis garantia mkholod Ukrainestan ertad aris shesadzlebeli. Akhla ert faktze dapikdit. Dges kveqana rom ლიც არ არის ნატოს წევრი თქვენი დახმარებით 4 თვეზე მეტია რაც აკავებს ქვეყანას რომელსაც ოფიციალურად თქვენთვის მთავარ საფრთხედ მოიხსენიებთ და ჩვენ რუსეთს ჩვენსა და თქვენს განადგურებაში ხელს ვუშლით დამთხოვაა რომ ყველა მოკავშირე აღმოსავლეთში ყველა ჩვენი მეზობელი უკრაინის ნატოში გაწევრიანების მომხრია არა ეს არ არის დამთხოვა ეს არის ლოგიკა NATO summit-ს ესწრება საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილი მაღალი დონის შეხვედრებს მართავს. ის შეხვდა ბორის ჯონსონს და ემანუელ მაკრონს. დიდი ბრიტანეთისა და საფრანგეთის ლიდერები პრემიერმა ღარიბაშვილმა საქართველოში მოიწვია. საუბარი შეეხო ამ ქვეყნების მიერ საქართველოს სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობისა და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე ურღევ მხარდაჭერას. შეხვედრა შედგა შვედეთის პრემიერთანაც, ასევე ევროპული საბჭოს პრეზიდენტთან შარლ მიშელთან. ყურადღება შეხვედრაზე საქართველოს ევროპული პერსპექტივის განხილვას დაეთმო. Როგორც მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, საქართველო აქტიურად იმუშავებს კანდიდატის სტატუსის მინიჭებისთვის ევროკომისიის რეკომენდაციების შესასრულებლად. Sami gardatsvlili da 5 dashavebuli Rusetis saokupatsio zalebma Ukrainis khalak Mikolaevze saraketo ierishi miitanes okupantebma khalaks 10 raketa esroles samizneki mravalsartuliani satskhorobeli korpusebi da infrastrukturuli obyektebi iqo turvebi 5 sartulian korpus mokhda romlis natsilits mtlianat chamoingra shedegat 3 adamiani gardaitsvala adgilze mdzime vitareba amashulebma nangrevebidan ramdenimi adamianis gamoqvana shedzles დაშავებულების საავადმყოფოში გადაიყვანეს. Აქვე ახლოს ვცხოვრობ, ისეთი ძლიერი აფეთქება იყო, რომ ტალღამ უკან გადამაგდო. Საბედნიეროდ ჩემი სახლი გადარჩა. Დაბომბვა რომ დაიწყო გვეძინა დაახლოებით დილის 7 საათი იქნებოდა. Რომ გამოვედით, ყველაფერი კვამლში იყო გახვეული. Ჩემი ბინაც დაზიანდა. Საბედნიეროდ არავინ დაშავებულა.
დღეს მიკოლაევზე 10 სარაკეტო იერიში განხორციელდა მათი სამიზნე საცხოვრებელი კორპუსები და ინფრასტრუქტურული ობიექტები იყო. ამ დროისთვის ადგილზე სამაშველო ოპერაცია გრძელდება. შესაძლოა ნანგრევებში ადამიანები კიდევ იყვნენ დარჩენილი. აფეთქება იმდენად ძლიერი იყო, რომ გვერდით მდებარე შენობებიც დაზიანდა. ადამიანების ევაკუაცია მოახდინეთ. Ძლიერი ხანძარი მოყვა რუსული ძალების თავდასხმას ქალაქ ხარკოვზე. Სარაკეტო იერიშებს ორი მშვიდობიანი მოქალაქე ემსხვერპლა 6 კი დაშავდა. Რუსეთის ძალებმა 20-მდე საარტილერიო დარტყმა განახორციელეს სუმის ოლქზეც. Არის მსხვერპლი, აფეთქებები იყო დნიპროპეტროვსკის ოლქშიც. ქალაქ დნიპროში რკინიგზის ინფრასტრუქტურა და სამრეწველო საწარმო დაზიანდა. ოკუპანტები უკრაინის ქალაქებს ავიაციით და არტილერიით ინტენსიურად ბომბავენ. უკრაინის პრეზიდენტი რუსეთს ტერორიზმს ში ადანაშაულებს და გაეროს უშიშროების საბჭოს მოუწოდებს რუსეთს გლობალურ დონეზე პასუხი აგებინონ და საბჭოდან გარიცხონ. Мы задействовали все международные важности, чтобы Саргеблобт ყველა საერთაშორისო ბერკეტით, რათა სახელმწიფო ტერორიზმის გამო რუსეთმა პასუხი აგოს. ყველაფრისთვის, რასაც რუსული არმია უკრაინელების წინააღმდეგ აკეთებს, კრემენჩუკში, ოჩაკოვში, ლისიჩანსკში, ხარკოვში, დნიპროში, უკრაინის ბევრ სხვა ქალაქში, ამ საღამოს მდგომარეობით რუსული რაკეტების ჯამური რაოდენობა, რომლითაც ჩვენს ქალაქებს დაარტყეს, უკვე 2811-ია და კიდევ რამდენი ბომბი, რამდენი საარტილერიო ჯურვი, უკრაინის სამართალდამცავი და სადაზვერვო უწყებები ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ გამოავლინონ ყველა რუსის სამხედრო მოსამსახურე, რომელიც პასუხისმგებელია ქვეყნის წინააღმდეგ განხორციელებულ ტერორზე. სახელები, სახეები და ყველა ინფორმაცია თითოეული ამ ტერორისტის შესახებ მსოფლიოსთვის გახდება ცნობილი. პასუხისმგებლობას ვერც ერთი ვერ აირიდებს და ამ ადამიანებისთვის პირადი სანქციები არ იქნება საკმარისი. სასჯელი და თავისუფლების აღკვეთა არის მინიმალური, რასაც ისინი იმსახურებენ. Ყველაზე ცხელ წერტილად კი ისევ ლისიჩანსკი რჩება. ოკუპანტები ქალაქს მთელი ძალებით უტევენ და ალყაში მოქცევას ცდილობენ. ლისიჩანსკზე განხორციელებული ინტენსიური სარაკეტო დარტყმების შედეგად კიდევ 8 ადამიანი დაიღუპა, 23 კი დაშავდა. ლუგანსკის ოლქის სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით, რუსეთმა მთელი რეზერვები ლისიჩანსკისკენ გადმოისროლა და ქალაქში ახლა სასტიკი ბრძოლები მიმდინარეობს. Зараз там ідуть з різних боків. Ქალაქში მძიმე ბრძოლები მიმდინარეობს. Რუსებმა დიდი რაოდენობით ტექნიკის და ცოცხალი ძალის მობილიზება მოახდინეს, რათა ლისიჩანსკი აიღონ. ჩვენი მთავარი ამოცანა ახლა წინააღმდეგობა გავწიოთ, რაც შეიძლება დიდხანს. ამ ეტაპზე ყველა შეტევა მოვიგერიეთ, თუმცა რუსეთი ჩვეულ პრაქტიკას მიმართავს და ყველაფერს ანადგურებს. გაუჩერებლად გბომბავენ ავიაციით და არტილერიით. არიან გარდაცვლილები და დაშავებულები. ყველა მათგანი ჰოსპიტალშია გადა ყვანილი და შესაბამის სამედიცინო დახმარებას უწევენ. Უკრაინაში ომის გამო იზრდება ოკუპანტი ქვეყნის დანაკარგებით. უკრაინის გენშტაბის ინფორმაციით 24 თებერვლიდან დღემდე რუსეთმა უკრაინაში 35450 ჯარისკაცი, 1572 ტანკი, 3720 ჯავშანტექნიკა, 781 საარტილერიო სისტემა, 217 საბრძოლო თვითმფრინავი, 185 ვერტმფრენი და სხვა სამხედრო ტექნიკა დაკარგა.